არსებობს ლოცვის 9 საფეხური. ჩვენ მაინც უნდა ვილოცოთ, თუნდაც ყველაზე დაბალ საფეხურზე. მხოლოდ ბაგეებით, მხოლოდ პირით. ამას წმინდა მოციქული პავლე გვასწავლის. შევსწირავთ მსხვერპლ საქებისასა, მარადის ღმრთისა, ესე იგი არს ნაყოფსა ბაგეთა. რას ამბობს სულიწმინდა 33 ფსალმუნში? ვაკურთხო უფალი ყოველსა ჟამსა, მარადის ქება იმისი პირსა ჩემსა. რას ამბობს 102 ფსალმუნში? აკურთხევდით უფალსა ყოველნი ქმნილნი მისნი, ყოველსა ადგილსა უფლებისა მისისასა. და რას ამბობს 151 ფსალმუნში? ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ვღაღადყო. ხედავ, აქ უკვე გვაქვს ლოცვის 4 ფორმა: ბაგეებით, პირით, ენით და ხმით. ეს არის ლოცვის ყველაზე ქვედა საფეხურები. ამას ადამიანი ბავშვობიდან სწავლობს. თუ 10 წლის განმავლობაში მაინც ლოცულობ ბაგეებით, ენით, პირით და ხმით, ერთ დღეს მიხვდები, რომ რასაც შენი პირი ამბობს, ის გონებასაც უნდა ესმოდეს. უბრალოდ სიტყვების მექანიკური წარმოთქმა საკმარისი არ არის. როცა ადამიანი იწყებს იმის გაგებას გონებით, რასაც პირით ამბობს, ის აღწევს მეხუთე საფეხურს, გონებით ლოცვას. მაგრამ არის ეს სრულყოფილი ლოცვა? არა. გონების ლოცვა მხოლოდ ნახევარი ლოცვა, როგორც ფრინველი ერთი ფრთით, ან ადამიანი ერთი ფეხით. შეგიძლია იფრინო ერთი ფრთით, შეგიძლია იარო ერთი ფეხით, ამ დონეზეც გონებას დემონები ეწმიან თავს. საჭიროა მეექვსე საფეხური, გულისმიერი ლოცვა, ანუ გონების გულში ჩასვლა. როცა ლოცვა ჩადის გულში სიტყვებით, უფალო იესო ქრისტე, ძეღმრთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. გონება ორ საზვერეს გადის. პირველი არის წარმოსახვითი საზვერი. აქ ადამიანი შეიძლება ცდუნებაში ჩავარდეს. არ წარმოიდგინო არაფერი, არც ქერუბიმები, არც სერაფიმები. ღმერთს არ აქვს შემოსაზღვრული ხილული სახე. მეორე არის გონების საზვერე გულის კართან, როცა გონება ჩადის გულში. პირველი ნიშანი თითქოს ცეცხლოვანი ლურსმანია მკერდში. იქ სადაც გულია, როგორც კაცისთვის, ისე ქალისთვის. გული ძლიერ თბება, ღვთიური სიტყვა იწყებს მოქმედებას. ცეცხლი გადადის გულიდან მკერდში, ხერხემალში, მთელი სხეული თითქოს ცეცხლშია. თვალები იწყებენ ცრემლების ღვრას, მაგრამ არა ჩვეულებრივი ცრემლების, არამედ ღვთიური. ერთმა უდაბნოში მცხოვრებმა მოხუცმა, რომელთანაც მქონდა ურთიერთობა, მითხრა: გონებით გულში ჩავედი 2 საათი და 10 წუთი. ისეთი სიტყვა მოვიდა: ქრისტე ხვდება ჩვენს სულს, ჩვენის გულში ყავს ნათლობიდან. ამ დროს გონება ელაპარაკება სულს. მან მითხრა: 2 საათის და 10 წუთის განმავლობაში 5 ცხვირსახოცი ცრემლებისგან 3-ჯერ გავწურე. ეს არის ნამდვილი ლოცვა. ეს არის სიწმინდე. ეს არის გულის სუფთა ლოცვა, რომელსაც 10,000-ში ერთი აღწევს, როგორც ამბობს წმინდა ისააკ ასური. ამის შემდეგ კიდევ არსებობს უფრო აღმატებული ლოცვები: მოქმედებითი ლოცვა, ყოვლის მხედველი ლოცვა და ბოლოს ჭვრეტითი ლოცვა. ჭვრეტით ლოცვას ლოცვაც აღარ ეწოდება, ეს არის ღვთის ხილვა. ამ მდგომარეობაში იქნა აღტაცებული წმინდა პავლე მესამე ზეცად და თვითონაც არ იცოდა იყო სხეულში თუ სხეულის გარეთ. საკმარისია ძმაო, წადია მოჩვენებითი სათამაშოებით. ერთი გახრწნილი მოხუცი ვარ.